რამოდენიმე რჩევას გაგიმხელთ, თუ როგორ უნდა დარჩეთ მუდმივად ახალგაზრდა. Არ ვფიქრობ ციფრებზე, რომლებიც უმნიშვნელოა, ციფრებში შედის ასაკი, წონა და სიმაღლე და ექიმებმა ინახლონ ამაზე. Იახლობლებ მხოლოდ მხიარულ ადამიანებთან უკმაყოფილო და წუწუნ ადამიანები უკან დაგხვდნენ ცხოვრებაში. Გააგრძელე სწავლა, მეტი გაიგე კომპიუტერზე, ხელოვნებებზე, მებაღეობაზე, რაც დგენებოდ იმაზე. Დააფასე ყველა წვრილმანი, ხშირად იცინე ხმამაღლა და დიდხანს იცინე, მანამ სუნთქვა შეგეკრება და თუ ყავს ისეთი მეგობარი, რომელიც ბევრს გაცინევს, მეტი დრო გაატარე მასთან. რომლებიც იქნება იგლოვე, გამაგრდი და გააგრძელე ცხოვრება. ერთადერთი ადამიანი, რომელიც ჩვენთან ერთად დარჩება მთელი ცხოვრება, ეს თავად ჩვენ ხარ. იცხოვრე, მანამ ცოცხალი ხარ. გარშემო შემოიკრიბე ყოველივე ის, რაც გიყვარს, იქნება ეს ოჯახი, ცხოველები, მცენარეები, ჰობი თუ სხვა რამ. შენი სახლი, შენი თავშესაფარია, გაუფრთხილდი მას, გაუფრთხილდი შენს ჯანმრთელობას, თუ კარგია შეინარჩუნე, თუ მერყევი მიმართე დახმარებას. Ნუ დაბრუნდები იქ, სადაც დამნაშავედ გრძნობდი თავს, იარე მაღაზიებში, სხვა ქვეყანაშიც კი წადი, ოღონდ არა იქ, სადაც ოდესღაც სინდისი ქენჯნიდა. Უთხარი საყვარელ ადამიანებს, თუ როგორ გიყვარს ისინი და გამოიყენე ნებისმიერი მომენტი, რომ იყო მათთან ერთად.